ანუ შეიძლება ითქვას, რომ თქვენი ხელფასები საკითხი არ დამტკიცებულა, ანუ ამ თვეში შესაძლოა რა არის ხელფასები? შესაძლოა კი არა, რეალურად ესე იქნება. ანუ ვერანაირ შეთანხმებამდე ვერ მივიდნენ, ვერანაირ კონსენსუსამდე ვერ მივიდნენ, ამიტომ ჩვენ ყველანი ერთულოვნად ხვალიდან ვიწყებთ მასშტაბურ გაფიცვას. ზოგადად უარს ვამბობ ყველანაირ სამსახურის შესრულებაზე, ვინაიდან საკრებულო არის ძალიან ოჩაღი და ყველაფრის გამკეთებელი, კეთილინებონ მოქალაქეებსაც მოემსახურონ და ყველა პროექტები განახორციელონ, თვასე ძალიან ძალუც და შეუძლიათ. ალბათ დღეს დავიშლებით. საკუთარი გარდაგინე ალბათ შეიძლება ჯანდაცვის ოფიციალურ ყოფილს.